მოგესალმებით. ესე იგი ფანტაზიორი კუბას სანიკიძე აცხადებს ასეთ რამს. ხალხი ოცნებობს, რომ ნაცები მობრუნდნენ. გჯერა გუბას, კი გჯერა. მაგრამ გეხვეწები არ მოაბრუნო, ბოლოში არიან გასულები და გუბაზი სადაც 12 კაცი იმას იძახის, რომ მობრუნდნენო, დანარჩენი 3 მილიონი ხო წარმოგიდგენიათ, რა სიტყვისო კაცო ხო. ის კი არა შარშან თურმე სანტა კლაუსი გადარეული ყოფილა, რამდენი წერილიც გავხსენი, ყველგან ნაცების მობრუნება ეწერა რა ზეთ. გუბას სანიკიძე მისის თქვა, ყოველთვის ეხმარებიან ძლიერებს, შეუპოვრებს და მებრძოლებს. სუსტი არ შედის ისტორიაში, სუსტს ივიწყებს ისტორიაო. და ბოლოს ისის დაუმატებია, სუსტებს განსასწრელი ელით. სუსტებს განსასწრელი ელითო. კეპით. გუბაზე პლატ შეუპოვარს არა, მაგრამ პოვარს ცოტა წააგავს. შენ თუ შეხვალ ისტორიაშიო, გუბას კითხეს და გუბაზი, შენ ფული მომეცი ისტორიაშიც შევალ და ლეიბორისტებშიც. მაგრამ იქვე დააყოლა თურმე, მე იმხელა ვარ საქართველოს ისტორიაში, რომ შევალ თავი გარეთ მრჩებავ. სუსტს ივიწყებს ისტორიაო. მართალია ეს კაცი, ეხ კახა კუკავა, ახსოვს ვინმე ეს? თქვენ გახსოვთ? კახა შენ ხარ, აა ხო, მე თვითონ ახსოვს, კი ბატონო. ხო, ისიც თქვა თურმე გუბაზიმ, რომ ერთი თხოვნა მექნება, თუ ისტორიაში შევალ აუცილებლად გამაღვიძეთო, ხო. სიზმარა მამუკა ხაზარაძე აცხადებს ასეთ რამეს. 1000 ლარიანი პენსია ვინმეს წინა საარჩევნო დაპირება არ ეგონოს. წინა საარჩევნო დაპირება არ გეგონოთ, არჩევნების მერეც ამას დაკვირდებითო. ისე შენც მაგარი ხარ ახლა მამუკა. ეგონოთ, ან მეტი თქვი საერთოდ, მაინც ვერ მოიგებ იმარჩევნებს და რაღაცას დააჯერებ მაინც, ხო. ხაზარაძემ ესე იგი პენსია იქნება 1000-1000 ლარი, რომელსაც მარტივად 200-200 ლარობით დააბრუნებთ 5 თვის განმავლობაში, ხო. ეზერაშულს დაურეკავს თურმე და უთქვამს, რომ მაგ 1000 ლარს ცოტა მოუმატე, მეცხო უნდა დამრჩეს პენსიონერებისგან, რამეო კაცო. მე ნუ გამჭლიტავო. პენსიონერა კეზერაშვილზე პრემიერმა ირაკლი კობახიძემ თქვა ასეთი რამ. კეზერაშვილი ქართულ პოლიტიკას და პოლარიზაციას აფინანსებს ფულით, რომელიც ჯერ იშოვა საქართველოში ჯარისა და ბიზნესის ძარცვით, ახლა კი შოულობს ევროპაში ევროპელი პენსიონერების ძარცვით. პატიოსნესი კაცი. ევროპაში პენსიონერები იყოფიან ორ ნაწილად, ნაწილი სახსრებს უჩივის და ნაწილი კეზერაშვილს. მოკლედ, კეზერაშვილი ბრიტანელ პენსიონერებს ძარცვავს და ქართულ პენსიონერებს ატყუებს პენსიებს გაგიზრდით. სამაგიეროდ ჩვენს შოუს მუსიკალურად აფორმებს ბენდი უპატიოსნესი გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით. ფეხზე წამოდექით, რადგან დედოფალი მობრძანდება. მეფენო გეშინოდეთ, რადგან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ჭადრაკის დედოფალი, ლეგენდარული ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. აპლოდისმენტები ჩვეგებო. ეხლა ამ ადამიანებს რომ მისცე თავისუფალი ნება ტაშის დაკურს ამბავში, შეიძლება მთელი ესე ერთი თვის განმავლობაში დაიღლებიან. კი, არ დაიღლებიან, თქვენთვის აპლოდი. ხო და აი პირველ რიგში გულწრფელი ემოცია მინდა გამოვხატო, სანამ დავიწყებდით სტუმრობას, მანამდეც გითხარით, რომ ერთ-ერთი უიშვიათესი შემთხვევა, როდესაც განსაკუთრებული პასუხისგებლობით ვეკიდები და რაღაც ნერვიულობ, იმიტომ რომ
ცოცხალი ლეგენდა მყავს დღეს გადაცემაში სტუმრად. მე არ ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ თქვენთან შეხვედრით. პირველ რიგში ქალბატონო ნონა და უღრმესი და უდიდესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის თქვენთან. ესე რამეს ვიტყვი თქვენის ნებართვით, ჩემს გადაცემაში თეთრები არ იწებენ, ქალბატონო ნონა ქუთაისელები იწებენ და დავიწყებ თქვენის ნებართვით. მაინტერესებს ბატონო, ქუთაისელები შეიძლება იყვნენ თეთრები? ქუთაისელები პირველ რიგში როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად. ჩემი ასაკისთვის კარგად. ძალიან კარგად, კი ბატონო. თავს შესანიშნავად გძნობ, ძალიან ბევრი ახალი წამოწყება, რომელზეც კიდევ ვისაუბრებ, თუმცა არ გავუსწრებ ჯერ მოვლენებს. თუმცა ესეთი რამ მინდა ვთქვა, რომ ხა ჩვენმა სცენარისტებმა, სხვათაშორის სანამ თქვენ მობრძანდებოდით, ბევრი იფიქრეს სცენარზე. და მე რეთქვის რომ ხა ქალბატონო ნონა გაფრინდაშვილთან შანსი არ გვაქვსო. თუმცა რაღაც ცვლები მაინც გააკეთეს რა იმ სცენარულ ამბავში და ნახოთ აბა რა გამოვიდა რა. სხვათაშორის მეც რამდენჯერ მქონდა შემოთავაზება არ მოსულა. ძალიან ბევრჯერ. თავს ვარიდებდი, იმიტომ კი არა რომ თვითონ არ მინდოდა ამ გადაცემაში. უბრალოდ ჩემს სირგული რა ხუმრობები უნდა გააკეთო და შოუ დადგათ, არ ვიცი. ხო და აი მეც არ ვიცი და არ არსებობს სოფლიოში ფორმატი, სადაც თქვენი ისტორიები არ იქნება საინტერესო, ქალბატონო ნონა, ასე რომ არ ჩვენი იქნება გამონაკლისი. საერთოდ არ ვიხუმრებთ, უბრალოდ მოგისმენთ და ვისიამოვნებთ, ეს იქნება ჩვენ, ეს არის ჩვენი მიზანი დღევანდელი პირდაპირ გეტყვით. სხვათაშორის, ესე იგი, ჭადრაკის საყურებლად, აი რომ დავდივართ, თუ ქართველი გულშემატკივარი არის ხოლმე, იძახიან რომ დედოფლის მხრიდან არიან მოსულიო, ხო, თქვენს გამო რომ ესენიო ქართველებზე. რა, ჭადრაკის მოყვარულებს უყურთლიანა ჭადრაკის ყურება. კი ბატონო. და დისიამონებას იღებდნენ თქვენ ჩემი მაშინ როცა მე ფაქტიურად დავიწყე თამაში და არც ინტერნეტი არ იყო არაფერი და შემიძლია ვთქვა რომ საზოგადოება ცხოვრობდა სპორტით. კი ბატონო. ეს იყო მათვის როგორ გითხრათ ბედნიერი დღეები, როცა იმიტომ იმდენად ძლიერი იყო საქართველო თითქმის ყველა სახეობაში. სათამაშო სახეობები დაწყებული სხვა ინდივიდუალური სახეობებში ყველგან რომ ეს მართლაც საოცრება იყო და ამიტომაც ჩავართ წამყვან ქვეყნებში ჩვენი შედეგებით, რაც ხდებოდა ოლიმპიურ თამაშებში, მსოფლიო ჩემპიონატებში, რამდენი მონაწილე ხარ და იქიდან რამდენს აქვს მედალი აღებული, აქიდან დგება რეიტინგი. რეიტინგი რა თქმა უნდა და ვიყავით ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა. ერთ-ერთი მოწინავე, შევდივართ მოწინავე ქვეყნებში. კი ბატონო. ესე იგი, რომ დავიწყოთ ახლა პატარაობიდან. ქალბატონო ნონა, ძალიან პატარა ასაკში დაიწყეთ ჭადრაკის თამაში და ძმებმა გასწავლეს როგორც ვიცით, ხო? ოჯახში ვისწავლე რა თქმა უნდა, ჭადრაკი мама მოიტანა. დიახ. ოჯახში ვისწავლე ჭადრაკი და საერთოდ იმ ოჯახში ვისწავლე ყველაფერი. ჩვენ სეზონში იკრიბებოდა მთელი ქუჩა ახლა რაიონული ცენტრში, ხო იცი როგორ ამ მთელი ქუჩა ორსართულიანი სახლი მიდგა და სუბდიჩი ხო და იქ მეზობლები ძალიან ახლოს არიან ერთმანეთთან და ყველგან, იმიტომ რომ უმრავლესობა ბიჭები იყო სხვადასხვა. მე 4 უფროსი ძმა მყავდა მაშინ, წარმოიდგინეთ ახლა. ჩემი ძმები ყველა კარგად თამაშობდა ჭადრაკს. და მე პირდაპირ მომბობო ჩამომიყალიბდა კარგი სპორტული ხასიათი იმ ბიჭებთან ბრძოლაში. აი არაფერს არ მითხოვდნენ. რა ძალიან გამოგადგათ ფაქტია. გამომადგა ნამდვილად. კი ბატონო. უფროსი ძმა სული ხვეჭებოდა, მოდი დაგსვამო რა კარგად თამაშობდა ჭადრაკს. გასავლიო კარგათო და მე უღარი ხო ვიცი თამაში და იქ მეჩვენია მეთქინა. ასე ვთქვათ, სულ გარით ვიყავი მე ჩიმათან ერთად. იმათან ერთად. პირველი, აი თქვენ მაძებმა კი გასწავლეთ, ნუ უყურებდით და სწავლობდით, მაგრამ თქვენ რამდენი წლის იყავით პირველად თქვენ ძმებს რომ მოუგეთ უკვე? არა, ჩემ ძმებს რომ მოუგეთ, ეს მოხდა იმის შემდეგ, რაც ფილიში გადმოვედ. აჰა. მაგრამ ჩემ ძმებთან უცხოთაში ბევრი არ მითამაშია, რაც გადმოვიდი სამეცალო მაგათვის. თავდანურა. ძალიან საინტერესო ამბავზე საუბრობდით, სანამ ჩაწერას დავიწყებდით, რომ ესე იგი თბილისში გაცილებით უფრო ესე ვთქვათ, მეტი პასუხისმგებლობა ჰქონდათ და რაღაცა უფრო ნერვიულობდით, ესე რომ ვთქვათ, თუმცა არ ნერვიულობდით პრაქტიკულად თამაშის დროს ამბობთ, მაგრამ ვიდრე სხვა ქალაქებში, ხო? და სხვა ქვეყნებში. იცით რა შეიძლება საქმე? სხვა ქვეყნებში უფრო ხო. როცა სხვაგან თამაშობ, დამატებითი ენერგიის დახარჯვა არ გიწევს. მაგალითად, მე მახსოვს აი როგორც ლიგებია ახლა, ხო? ასე ტურნირი ჩატარდა ვნიაჩკაბანიაში, იუგოსლავიაში. თან მაშინ ჩემს მეუღლესთან ხელი მოვაწერე. დედაჩემი სამამტყუბოში იყო და ამიტომ წავედით იქა ერთად. დიახ. და მე იყო ქორწილი, რა როიტყვიან და ორი პარტია წავაგე პირველი. გაგიჟდა ჩემი მეუღლე რომ მე დამაბრალებენ ყველაფერში და მე ვთქარ დააწყნარდი, დანარჩენს მოვიგებეთ კი და მოვიგე დანარჩენს. და პირველი ადგილი დავიკავე, ასე რომ
ეს ძლიერი ხასიათია, ძლიერი ნერვები ძალიან მიწყობდა ხელს. ყოფილა ის სუპერ ტურნირი იყო, ორი წაგები დავიწყე. წაგება საერთოდ თავისი ის აქვს. უძნელი გადასატანია, როცა მოგებულ პარტიას აგებ. მაგრამ თუ ცუდა თამაშობ და ისე აგებ. დიახ. თუ შენ პროფესიონალი ხარ, ის ადვილად უნდა გადაიტანო. ხო იცი რომ ცუდად ითამაში. წაგება და მოგება ერთ მეძმები არის რა. ხო, კი ბატონო. ანდები, ამიშულობა. ანდები, ხო, კი ბატონო. ხო, ნუ ესე იგი თქვენ გქონდათ ძალიან საოცარი აი სხვა დაუშვათ მოჭადრაკეები თუ ნერვიულობდნენ დაუშვათ კონკრეტული წაგების შემდეგ თქვენ ძალიან საინტერესო ხერხი გქონდათ ხო საერთოდ მიდიოდით ესე იგი ფეხბურთის მატჩებს ესწრებოდით თუ დაშვენების ღი იყო პირველი სადაც მივდიოდი იყო ფეხბურთი თუ იყო იქ ფეხბურთი უკვირდათ თუ არა და მე მაგალითად მახსოვს აი მატჩს თამაშობდი კუშტირთან რიგაში დიახ და დაშვენების დღე დაემთხვა რომ არ როა გამოდიოდა ჩვენი მოჭიდავი სამშაკაში პირველობას. და რა თქმა უნდა წავედი. და ნახე რა დღეში იყო რომ არ როა. პირველი ილეთი მას არ ჩაუთვალეს, მოწინააღმდეგეს ჩაუთვალეს, ამის შემდეგ მოწინააღმდეგ გარბოდა ხალჭიდან. მსაჯები გაფრთხილებას არ აძლევდნენ. შემოათრევდა, გაიქცეოდა, შემოათრევდა და ბოლოს მაინც მოიგო. ძალიან ძლიერი იყო. ხო, ბატონი რომანი წავდა ჩვენ სტუმრად. ხო და ესე იგი რო გამოვიდა სადავარო თქვა. ვაა. წარმოგიდგენიათ ესე იგი როგორ მდგომარეობაში იყო. მაგრამ მაინც მოიგო. მაინც მოიგო. კი ბატონო. და თქვენ ამით იმუხტებოდით, შემდეგ გადიოდით და თქვენც იგებდით. ბატონო, თუ არ არის საიდუმლო ყველაზე, აი ყველაზე რთული მოწინააღმდეგე ვინ გახსენებთ? აი ვისთანაც გითამაშეთ? ასეთი რომ თქვა რომ რთული მოწინააღმდეგე ვინმეს, აი დიდო სტატიებიც კი ძდიერი, მაგარი, რომ დაждებოდნენ. მე ვიყურებდი როგორ ჩემს მოწინააღმდეგეს პატივსცემდი. კი ბატონო. აი იმ ადგილას ყოფილიყო შედარებით სუსტი უფრო. დიახ. იმას მე სუსტად არქვდი. იმ დღეს ის იყო ჩემი მეტოქე, ამიტომ მე უნდა ყოფილიყავი კონცენტრირებული. ესეთი პროფესიონალური პასუხი, პროფესიონალის პასუხი იყო ნამდვილად აღარ ჩავალს სიღრმეებში ამ თემას დაკავშირებით. მე ძალიან კარგად ასევე ვიცი ვახსენეთ კიდეც რომ ერკვევით არაჩვეულებრივად ფეხბურთში. მარტო ფეხბურთში არის კლიანაც სპორტი. კლიანაც სპორტი, თუმცა კონკრეტულად ეხა ფეხბურთზე მინდა გითხოთ. მაშინ იცით გეცოდინებათ სოფლიოზე ეხა ჩვენი ბიჭები მატს თუ ჩასვამენ, მაინტერესებს. რას ფიქრობთ? იცით რა გითხართ? მე უკვე რა მოიღეთ ჩემი ინტერვიუ ნახეთ. თქვი რომ ესენი გავლენ ევროპაზე მეთქი, ჯგუფიდან გავლენ მეთქი თქვი, ყველაფერი თქვი და ისიც თქვი რომ აი ეს თაობა მიაღწევს ძალიან წარმატებებს უკან საქართველოს. და ჯერავს ამისი და აი ნახეთ როგორ ვითარდებიან. ძალიან. იმან თვითაჯერება მიცა, მე ახალგაზრდები არიან. ყოველი თამაშში იღებ რაღაც გამოცდილებას და იზრდები, გამიგეთ? ეხლა კიდე უკეთეს გუნჩი უნდა მოხდეს ბევრი მათგანი, მე მგონია. თავარი ახლა სოფლიოზე გავიდნენ, მე თვითონ დაიწაცებენ მე ჩვენ. კი, სოფლიოს მე უკვე წავლენ გასილებით კარ გუნდებში, ვინ ჯერ არ არის ეგ. გაბატონონა, სიახლეზე მინდა ასევე ვისაუბროთ როგორც ამოვიკითხეთ, ესე იგი 82 წლის ასაკში თქვენ დაიწყეთ სოფლიო ტურნე ეთამაშე ჭადრაკის დედოფალს. ესე იგი ერთობლივი ჭადრაკის თამაშის სეანსები საქართველოში და ფარგლებს გარეთ. სადაც შესაძლებელი იქნება ჩატარება. დღეს ისე ამ ტელევიზიაში არეული რომ კი ბატონო ხო ტელევიზიაში ისე არეული რომ ის არის. მოკლედ სეანსები სადაც იქნება საშუალება, რა თქმა უნდა, სეანსები ჩავატარები, არა, მნიშვნელობა სად. სად, კი ბატონო. გამიგეთ. თავარია რომ იმიტომ რომ ჩართულია. ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი რა. და სასწოთ მნიშვნელოვანი, ასე შეიძლება ვთქვა, ხო? და საერთოდ გულჩე. საერთოდ. დიახ. მე ამით მაგალითს ვადლებ წლოვან ადამიანებს 50, აი როცა პენსიაზე გავლენ, სახში უნდა ჯდებიან. აჰა. თუ კონდათ რამის საქმე, რომელიც შემოვნებას ანიჭებდა, უნდა გააგრძელო. კი ბატონო. რაღაცა კუთხით. კი ბატონო. მაინც. პენსიაზე რო გახვალ გელან, უნდა ჯდები სახლშიო, ითქვა აქ და დაითვალეს. ნუ აი ეს იმღერებს მაინც დაუდევს რაღაცას. რაღაცებს მაინც ისე. აი ამათვის ადვილია ახლა რო უყურებ. აა ესე ამ ყველაფერს იკეთესთან ერთად ასევე თანამედროვე პლატფორმებსაც აუღეთ ალღო. ძალიან კარგად, სხვათაშორით და რა გაგთამაში ფედელობაში? YouTube-ზე სპეციალური ესე ვთქვათ, საჭადრაკო გადაცემაზე მაქვს საუბარი. მე სადაც და ასევე სტუმრები გყავთ, კი ბატონო, ხომ არაჩვეულებრივი ადამიანები ჩვენთვის ძალიან ნაცნობები და საყვარელი ადამიანები და მოკლედ ესე იგი შეიძლება ითქვას რომ დღეს როგორ იციან თანამედროვე ბლოგერიო, ხო? ანუ და ესე YouTube-ერი უფრო სწორად. ჩემშვის რო არ ჩორდოდა სპორტი კარგად, ამში შანსი არ იყო რომ დამჟარიყავი ვინმესთან ერთად. აი ეს საიდან წამოვიდა, იცით? ოჯახიდან წამოვიდა ეს.
იმდე სპორტულ გადაცემებში მიჭრობდნენ, განსაკუთრებით ფეხბურთის დროს. რა ვიცი აქ პირველ აღზე და იმდენჯერ ვიყავი მის იმ დღეებში და იმდენჯერ ხო ისე სიხშირით ვიდიო საუბრობ. მე რითქვის კი, მაგრამ კაცო შენ რა თიცით ეს ყველაფერი დაჯეკიდოთ. და იმას და ილაპარაკეთ ხო? ხო და მართლა დავიჭყეთ. ალბათონ ნუნო, ეს ძალიან საერთო, თქვენ გაქვთ ამის უფლება ეხლა, ჭადრაკის დედოფალი ბრძანდებით, რომ ვიცი, ესე იგი საჭადრაკო დაფაზე რაღაც ქართული ელემენტები შეიტანეთ და ესეთი საჭადრაკო დაფა კი, ცეკვა ქართული, ცეკვა იქ ვეფხის ტყაოსნის ხო რაღაც გმირები. ეხლა ორივე თავისი ისტორია აქვს. დიახ. ვეფხის ტყაოსანს აქვს ის ისტორია, რომ ნიკო კეცხოველმა აკადემიკოსმა თავისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ჭადრაკი, სპილოსგლის ჭადრაკი გამომიგზავნა საჩუქრად, როგორც კი დაურუნდი პირველი მატჩიდან. და იქ იყო ჩანაწერი გაკეთებული, რომ ვეფხის ტყაოსანს ქალიბირო თავდებოდი ატადებ ძიცებში. ძიცებში კი ბატონო. ვეფხის ტყაოსანს ერთად ატადენ ჭადრაკს. აქედან წამოვიდა იდეა, რომ ეს აღვედგინა. გამიგე და ბიტო შევქმნით ეს ჭადრაკი. ის აქ არის პირველი მოხატულობა მე-17 საუკუნეში, რაც ვეფხის ტყაოსანზე მოხდა, ისაა გადმოტანილი ფიგურებს. ის არის უფრო პატარა, არა შინარსიანი. მეორე, მე სულ ვიძახდი, მე ღონისძიებაში მიმიღია, როცა ჩვენი დელეგაცია გადიოდა უცხოეთში, ქართული დღეები, საქართველოს დღეები იყო. დიახ. და უდიდეს სიამოვნებას ვიღებდი, ვაკვირდებოდი მაყურებელს, როგორ იგებდნენ ჩვენს ბრენდს, ჩვენს სიმღერებს, ჩვენს ცეკვებს. სიმღერას ვერ გადავიტანდი დაფაზე და. ხო. მაგრამ ცეკვების გადატანა ძალიან ადვილად მოხერხდა. ვიჯახდი რომ ისეთივე მე განმისი ისეთივე შეხავ როგორც ჩემი მოგებების დროს ფეთქი და არ მალა მართლაც ლაპარაკობ. და ეს არის ხო საოცრება, როცა შენ საქართველოს ხელოვნება აი ესეთ ნაგარ დადებით ემოციას იწვევს უცხოელებში. და აქედან შეიქმნეს ქართული ცეკვა ოჯახმა უწოდა, მე აცეკვებულ ფიგურებს ვეძახი. ესე იგი დაცულია ყველაფერი, ყველა ფიგურა არის ზუსტად ერთ-ერთი სახეობა ცეკვის ფიგურის. თავისი ჩაცმულობით და ყველაფერი რა არის გამოყენებული, ყველაფერს მოძებს თავის სერტიფიკატი რა არის გამოყენებული ამებში. კი ბატონ, საოცარი სანახავი, მე მაქვს რამდენიმე ფოტო ვიდეო მასალ ამსახველი. ასევე მინდა ესე გავამახვილო ყურადღება ერთ-ერთ ესეთ ძალიან საოცარ წამოწებაზე, რომ მსოფლიო ტურისტულ რუკაზე მოინიშნოს ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის მუზეუმი თბილისში. სხვადასხვა ჭადრაკის სასახლე რო აშენდა, ის შედიოდა ნუსხაში, ტურისტულ ნუსხაში. კი ბატონო. ეხლა ეს მუზეუმის ამბავი იმიტომ წარმოიშვა, რომ აღარ ვეტევით. აღარ ვეტევით, მაგისთვის უკვე რაღაცა ფართია საჭირო. კი ბატონო. და საშუალება იქნება ძალიან ბევრ ადამიანს სოფლიოს მასშტაბით, რომ ჩამოვიდეს და ნახოს. რა თქმა უნდა, შეამოვნებით, იმიტომ რომ ის კაი მუზეუმი გაკეთდება. ძალიან კარგი. და ესე იგი, ამდენი ჯილდო, ამდენი მედალი, რა ვიცი, მაგრამ ერთ მუზეუმში დაეტევა ქალბატონ ნონა ყველა თქვენი მოგებული ჯილდო და მედალი. ქალბატონ ნონა, რა ვიცი, ახლა ბოლოსკენ გავედით ნელ-ნელა. თუმცა გარდა იმისა, რომ ვარ ძალიან მადლიერი და აღთავანებული პირველ რიგში თქვენი გაცნობით, პირადად რომ გნახეთ, იმიტომ რომ ლეგენდებს დღეს ბევრს ვერ შეხვდები და თქვენ ეს ცოცხალ ლეგენდას რომ შეგხვდით და აი ასე საუბრობთ და გვიყვებით არაჩვეულებრივ ამბებს, ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა. მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ და უხერხულად რატომ გძნობთ თავს ახლა ნახეთ. ანუ თქვენს პირდაპირ მჯდომი გამარჯვებული მე არ მინახავს არავინ, ხო და აი ესე თქვენს პირდაპირ მჯდომი და ეხლა მეც ვერ გავიმარჯებ და დღეს ესე იგი დაუშვით გამონაკლისი და ყაიმი დავასრულოთ ქალბატონ ნონა თუ არ იქნებით წინააღმდეგ. აჰა, ჭადრაკის ზაფარი ყოფილიყო და შვები გაგვეკეთები და მაიცაცე. მე ჩემთან მაგალითად ვინც მოვიწვიე გადაცემაში. აი ვეფხის ტყაოსანზე ჭადრაკს ვაკეთებ სულებს და მე ხელს ვართებ ერთმანეთს როგორც ყაიმით ვამთავრებ. კი ბატონო, და ამ შემთხვევაში ჩათვალთ თქვენს გააკეთეთ ის. კი ბატონო, ისლები გაკეთებულია. ეხლა დიახ. ჩემთან ვინც მოვიდა? დიახ. ვინც თამაშობს იმაში იქ ფეხბურთელები იყვნენ, ხელბურთელი იყო. კი ბატონო. მოსული ხო? ყველა თავის მაისური მოაქვს. დიახ. წარწერით. წარწერით. მაისური მე არა მაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ჩემი მაისურია ეს, რომელიც მოვიტანე. ვა. ახეთ არის ლოგო. დიახ. ჭადრაკის ვანახოთ მოყურებასაც კი. ჩვენ ჭადრაკის და ფაქსიმილია, მაგრამ მეორე მხარეს არის
აი ნახეთ მეორე მხარეს არის ნიშნულოვანი ფოტოები ორივე ჭადრაკი ეს პრეზიდენტი რო ვიყავ მე ოლიმპიურის ის სურათია და აქ ეს არის თასი რომელიც თამაშდება ოლიმპიადაზე ჩემი სახელობის თასი ცოცხალ ადამიანის თასი ერთი თამაშდება საერთოდ სერბეთია საუბარი ხოდა ეს მოგიტანეთ მე თქვენს გადაცემას მოუტანე კალმისტერი ვა ეს მაშინ რომ მოგიწერო ხელი გაბატონო ეს ვია ღამი შოუ გიორგი გაბუნიასთან ერთად ხო ეს ფასდაუდებელი საჩუქარია ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა და თანახე ხელმოწერით ღამის შოუს მუზეუმში რო ჩვენ პატარა მუზეუმი გვაქვს ახლა თქვენისთანა დიდი მუზეუმი არც გვეკუთნის და არც გვაქვს რა თქმა უნდა და იქ დაიუკვიდრებს სათანადო ადგილს. კი ბატონო. აჰ, უგრესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თალბატონო ნონა ესეთი არაჩვეულებრივი საჩუქრისთვის და კიდევ ერთხელ უგრესი და უდიდესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან გვიყვარხართ, ძალიან დაფასებთ და მაყურებელს ვეთქვი რომ ლეგენდარული ნონა გაფრინდაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და უთნილი აპლოდისმენტები ამ საოცარ ადამიანს. დღევანდელ იუმორისტულ სხდომას გახსნილად ვაცხადებ, რადგან ჩვენი სტუმრები არიან დელეგატები, ბატონები ირაკლი ქადაგიშვილი და დიმიტრი ხუნდაძე. აპლოდისმენტები შევეგებით. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. მადლობა რომ მობძანდით. ვიცი რომ ძალიან რთული გრაფიკი გაქვთ, ეხა წინა საარჩევნო პერიოდია და ხუმრობისი ცოტა ნერვიულობა, წყალი შეიძლება და შეიძლება რა თქმა უნდა მიირთვით, კი ბატონო, მეც მაქვს აგერ წყალი. მეც ვინერვიულე ეხა ეგ რომ მითხარით და მეც მაგიტო. ხოში წყალი. მაგრამ განტვირთვა საჭიროა ყველასთვის. მიუხედავად იმისა რომ ეხა ესეთი რთული პერიოდია, ბევრი სამუშაოა რეალურად, მაგრამ აი ეს ცოტა გახალისება ყველასთვის საჭიროა, ჩვენთვისაც, თქვენთვისაც და მაყურებლისთვის ხო საერთოდ და ამიტომ მიხარია რომ დღეს აქ ხართ წარმოდგენილი. როგორ ბრძანდებით ახლა მითხარით პირველ რიგში? არა გვიშავს, რომ დამიკავშირდნენ თქვენთან სტუმრობა რომ შემოთავაზეს. დიახ. ნუ მივხვდი რომ სახუმაროდ მოვდიოდი, მაგრამ სახუმაროდ გვაქვს თუ რა საქმე? ხო, მაგის საკითხავ იყო. არა, სახუმაროდ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ რთულია რა თქმა უნდა არჩევნები იმის გამო, რომ დიდი რეგიონებია გადანაწილებული თვითონს დელეგატებისთვის. როგორ არის რეალურად ახლა რომ დადიხართ აი შეხვედრებზე, ხო? აი გიწე ახლა ბზანეთ კიდევაც რომ ყოველდღიურად პრაქტიკულად რეალურად რასაც უყურებ იმაზე უკეთა ვიდრე პრობლემს ვაკეთებდი სანამ დავიწყებდი არჩევნებს და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე რომ შეიძლება ხუმრობაც კი. შეიძლება. ძალიან კარგი. მივცეთ თავს სამი საშუალება, ხო? ძალიან კარგი. ბატონო ირაკლი. დიახ. მოგესალმებით ასევე თქვენს. მოგესალმებით. თქვენ როგორ ბრძანდებით? კარგად. ახლა შეიძლება ითქვას, რომ ცოტა ხანი დელეგირება მაქვს, რომ კახეთიდან თბილისში ჩამოვიდე და რომ კი ბატონო. ექსკურსიას ავითანოთ. ექსკურსიას ავითანოთ, კი ბატონო, მესმის. ესე იგი, რადგან ახლა ვახსენეთ კახეთი დელეგატი ბრძანდებით ნახევარი კახეთის პრაქტიკულად ბატონო ირაკლი, ხო? შეიძლება ითქვას, კერძოდ თელავი, ახმეტა, ყვარელი და ლაგოდეხი, ხო? ბატონო. თქვენ შემთხვევაში, ანუ პირველ რიგში, ხო, სანამ ვისაუბრებთ დელეგატობაზე, მანამდე რომ ავუხსნათ ადამიანებს დელეგატის განმარტება, ვინმე ზედმეტსახელი არ ეგონოს, კახური რაღაცა დელეგატი ეგეთქო, უცნაური ზედმეტსახელები არის და უთხრათ მოსახლეობას ესე. ეს არის მაჟორიტარის პარტიული სიის დელეგირებული ასე თქვათ მცნება. ამაზე მარტივი განმარტება არ არის და ადამიანები ამბობენ რომ გწნობთო და ესეც საკმარისია. ესეც საკმარისია, კი ბატონო, ძალიან კარგი. ახლა მითხარით მაშინ შეხვედრებს რომ რაც ბატონ დიმიტრის ვკითხე, თქვენს შემთხვევაში როგორ არის, როგორ მიდის? იცით რა არის რომ საქართველოში რთველი და არჩევნები ერთმანეთს ემთხვევა. ნუ კახეთში ყოველ შემთხვევაში ესეა. ამიტომ თველი სტარტი როცა იყო და შეხვედრაზე რო გავდიოდი. დიახ. არანაირი პოლიტიკა არ აინტერესებდათ, გარდა რთველის მიმდინარეობისა, ფასი, ქარხანასთან რიგი და ასე შემდეგ რა. კი ბატონო.
მაგდროს ესე იგი არ აქვს მნიშვნელობა რა პოლიტიკური ასე თქვათ გემოვნების არის ადამიანი ხოლოდ ის თემა აწყობს იმ თემაზე გვიტევს და გვიტევდნენ ძალიან მაგრა და სანამ ჩვენ ასე თქვათ დელეგატებმა მოვიფიქრეთ რანაბიჯი გადაგვედგა რაჭორმა პრემიერ-მინისტრმა დაგვიბარა და საკითხი გადაწყვიტა და ერთად ვიყავით მერე კახეთში რთველზე ჩასული და ხალხი მადლიერი და კმაყოფილი ხდებოდა ასე რომ კახეთში საარჩევნო კამპანია როგორც რთველი ისე კარგად მიმდინარეობს ძალიან კარგი ესე იგი რაჭორმა კაცმა დაგასწროთ ხო კახელებს მოფიქრების ამბავში შეიძლება იყოს ხო ხუმრობით რა თქმა უნდა ბატონო ირაკლი ესე იგი თელავი ახმეტა ყვარელი და ლაგოდეხი დელეგატი ბრძანდებით და თელავში ვინ უფრო დიდი გავლენით სარგებლობს დელეგატი თუ თამადა? იცით როგორი ამბავია ეს? ანუ ყველაფერი არის ინდივიდუალურობაზე დამოკიდებული და ხო და თუ დელეგატიც ახარ მაჟორზეც ხარ და თამადობაც გამოგდის, მაშინ წრე შეკრულია. საუკეთესო ამბავია. კომპლექსურია ყველაფერი, შაფთეთრი არ არის. გეთახვებით. ბატონო ირაკლი, ესე იგი თქვენ გარდა იმისა, რომ ეხა დელეგატი ბრძანდებით, გუბერნატორი ბრძანდებოდით? კი ბატონო. ხო, ამავდროულად და შეიძლება ითქვას, რომ თელაველები და გურჯაანელები გააერთიანეთ, ნუ თქვენი წვლილი შეიტანეთ ამ ამბავში, ხო? ხო, ყოველ შემთხვევაში რაიმე განსაკუთრებული ახალი ანეკდოტი იმ პერიოდში არ მოფიქრებულა, ესეთი მშვიდობა იყო თელავსა და გურჯაანს შორის, როცა გუბერნატორი ვიყავი. ეს 2020 წლამდე იყო, ანუ ომამდე. ომამდე, კი ბატონო. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ კი შეიტანეთ თქვენი წვლილი, მაგრამ ერთმა კაცმა უფრო საერთო აზრზე დააყენა ეს ქალაქები. იცი? კი ბატონო, გვარამიაზე მაქვს საუბარი. აი ორივე ქალაქი. აზრი ისეთი არის და ისეთი გამოკვეთილად ესეთი მჭახი აზრი არის, რომ აი ამ ტელევიზიის კამერებიც ვერ გაუძლებენ. კი ბატონო, ხო. ესეთი აზრი კახელებისა რომ გამოვხატო. კი, კი, დააყენა. არიან კიდე სხვაებიც, მარტო გვარამი არა. კი, ვინც ასევე დააყენა ეს ადამიანები ერთ აზრზე, ხო? კი ბატონო. კი ბატონო. მაინც თქვენთვის ახლა რთველის გადაგორება უფრო რთულია თუ არჩევნების მაგალითად? იცით რა არის, რომ გადაგორება რთველზე ცოტა ისეთი სათქმელია, მაგრამ ხო არ გვიწყინოს. აი ამ გორაობის სიტუაციაში კარგი რთველი არჩევნების კარგად გადაგორების წინაპირობაა. წინა, აჰა, კი ბატონო. თუ ვინმე ესმის ერთობის, შვიდობის და სტაბილურობის ფასი, ალბათ ერთ-ერთი კახელი კაცია და კახელი ადამიანია, ასე რომ სწორედ ამ შვიდობისათვის მივა ის ხმის მისაცემად, რომ მე შვიდად დაუბრუნდეს თავის ვენახს და თავის საქმეს. კი ბატონო, გეთანხმებით, გამდიათ ასე. ბატონო დიმიტრი, ახლა მოვედით ისევ თქვენთან. კი, თორემ მოვიწყე. წამოვწვე ცოტა ხოლმე შეიძლება. არა, აშა, ის არიცის კაცმა რა მოხდება, შეიძლება ისევ მე თქვენ. კი ბატონო. კითხოთ რაიმე. ბატონო დიმიტრი, ესე იგი, მცხეთამთიანეთის დელეგატი ბრძანდებით. ამბობენ. ამბობენ. და ასევე პროფესიით ხართ ექიმი. კი. რა მინდა კითხო? პროფესიას დამიკონკრეტე. თუმცა შეიძლება ბევრი ვერ გაიგოს, ხო? ოტო რინო ლარინგოლოგი. ხო, ბევრი ვერ ამბობს ახლა. კი ბატონო. ხო, ნუ მე გეტყვით რატო ვიცი ასე კარგად აი პროცესში მე. მეც მოგიყვებით ისტორიას ამაზე. მაშინ ბზანით. ბარემ, რადგან შევეხით და მეც მოგიყვებით ისტორიას. მახსენდება ერთი ფაქტი, სახუმაროდ გამოგვადგენ. თუმცა ეს ფაქტი რეალობა იყო. მოგეთ პაციენტი მოიყვანეს ახალგაზრდა გოგონა. დიახ. ახალგაზრდა ქალბატონი. რომელსაც შვილი არ უჩნდებოდა, უკვე მე-15 წელი იყო, მას შემდეგ რაც გათხოვდა. და გინეკოლოგმა ურჩია, ასე რომ რეალურად არსებობს ხოლმე, როცა კერა ინფექციის, ანუ ტონზილები როცა ინფიცირებულია, ორსობას ეს ხელს უშლის. ხო და მოკეთ დედამთილი კურირებდა ახლა ამ ამბებს, მოიყვანა რძალი ჩემთან და მომიყვა ახლა ეს ამბავი, ნახე, საოპერაციო იყო, გაუკეთე ოპერაცია, დავებარე ერთი კვირის შემდეგ, რომ შეიძლება მენახა როგორი იყო ნაოპერაციები. ვანდებზე საუბარია. კი. Ну, დავისვი ეს პაციენტი წინ, ვზივარ მის პირისპირმე და ხახაში უყურებ, ენა დავწიე და ვათვალიერებ ჭრილობას და მარჯვენა ყურში მესმის ესეთ სუნთქვა, ეს ახლო ყურთან. ხო და მოიხედა დედამთილი აქ არის. და ისა უკაცავად მეუთხარი და მაცადეთ ცოტა ხანს დავათვალიერებენ. ხერ ხო ახ გაწია თავი. ვათვალიერებ გადმოვედი აქეთ ჭრილობაზე. ახლა აქაა დედამთილი. ანუ ის ახლო სუნთქავს და ხა დისკომფორტი იყო რა, რომ ნებრივი. ხო, შემიშალა ხელი მოკეთ.
ხო და ისე მოუბრუნდი და მე ვთქვი ერთი ზუთ ბაცავს. აა კიკიო და ნუ ჩავხედე და ავთორე კარგად დააყო. მე მეკითხება. როგორაო? მე ვთქვი შენი რა დააყო. მე ჭილოები კარგად და არა ბავში როდის ეყოლებაო. ისინი უნდა ყოფილიყო კონკრეტული თარიღი, ხო? სხვათაშორის ხო. მე წინახევრის შემდეგ უკვე ხო მართლა ეყოლათ ბიჭი სხვათაშორის. აჰა. და ხო კონსულტაციაზე მოვიდა უკვე დედაშვილი. აა, კარგად დასრულდა მოკლედ ყველაფერი. მე რატომ ვიცოდი ახლა ეგ პროფესია? ცირითადა ხო სტუმრები ყვებიან ჩემთან ისტორიებს, მაგრამ ეგ მეც გამახსენდა ერთი თქვენს პროფესიაზე. ანუ ჩემ ესე იგი ბაბუაც იყო ექიმი და განხრა იყო ზუსტად ეგ რო ანუ ყელყურცხვირი ოტორინოლარინგოლოგი და როდესაც მეგობრებმა კითხეს რომ გიაო რა პროფესია გაქვს, ეს ექიმი ხარ და რა მიმართულება გაქვს და გია მოთხრა ესე ოტორინოლარინგოლოგიო და ეგო რას ნიშნავსო და ანუ ყელყურცხვირის ექიმიო და მოგიგდია კაცის ბედი მაშინ მაგ ხელში ეგეთე მოვი ყველაფერის ეგა მაგიდან მახსოვს კარგად ვაჟღერებ ხოლმე მე ოტორინოლარინგოლოგი. კარგი პროფესია, გული წნება, მაგრამ პოლიტიკაშიც გადგება. არ არის ინტერესი. ისე მცხეთაში მოსახლეობა ჯანმრთელობას უფრო უჩივის თუ ნაციონალურ მოძრაობას, ბატონო? ხო, იცით რა, ნაციონალობასთან დაკავშირებით ჩივილმა იმატა. და მას შემდეგ რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა შემოვიღეთ და ასევე მაჟორიტარი დელეგატის პროფესიით ექიმი ვარ, ჩივილი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით უფრო ნაკლებია. თან ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გამოწერ წაბალს და უშველი და ეს ჩივილი გაქრება, მაგრამ აი რა შველის არ ვიცი, მაგრამ ახლა ვიცი რა უშველი. რა უშველი? 26-ში ანუ რეცეპტი ამდაგვარია. 26 ოქტომბერს მომზადებთ არჩევნებს და შემოღალზეთ 41. აჰა. და ამისგანაც გარიგულდები. აი ჭამის ჭამამდე და ჭამის შემდეგ რაღაცა ეგეთი. თუ ეგ ამამდეც და ჭამის შემდეგ ვიროდის მოვა არჩევნები. კი ბატონო, მაგიტომაც თქვი ეს. ბატონ დიმიტრი, ესე იგი ნახეთ ну ყელყურცხვირი, მაგრამ ყური, ყურის ექიმიც ხართ და თქვენ ყველაზე კარგად გააგებინებთ ქართველებს, რატომ უნდა მოგცენ თქვენ ხმა, ხო? რეალურად შეიძლება ეს გამოიყენოთ, რადგან ეხა ყურთან შეხება გაქვს, ზუსტად ეტყვით ამას. კი, ყური საჭიროა არჩენებში. ამორჩეულისთვისაც რომ კარგად გაიგოს ჩემი რჩევები. კი ბატონო. და ასევე მეც ჭირდება, იმიტომ რომ მათი მეც კარგად გაიგოს. რატომ კარგად გაიგოს? კი ბატონო. ნათქვა მიგებთ ასეთი რამ, პრეზიდენტი ზურაბიშვილი შეეცადა საქართველოს ნაკრების თამაშის წინ აპოლიტიკური საკითხი პოლიტიკური ბრძოლის ზიარაღად ექცია. ასე თუ გააგრძელა შესაძლოა ნაკრებიც დააკომპლექტოს პრეზიდენტმაო. ხო, ეს შიში გამოთქვი, მაგრამ ამას კარგი შედეგი ვერ ექნება, იმიტომ რომ თავი ძველი სანიოლი ის უფრო მას უფრო კარგად ესმის ქართველებს ვიდრე პრეზიდენტს. ამიტომ თანორივე პრანგული შიში გამოვთქვი, მაგრამ ვერ ვენდობით. ვერ ვენდობით. სანიოლის პრანგული უფრო კარგად ესმის ქართველებს ვიდრე პრეზიდენტის ქართული ასევე ქართველებს. სხვათაშორის ახლა თქვენ ბრძანდებით დელეგატები, ხო, მაგრამ აქ ერთი ადამიანი არის მოსული, ბატონო დიმიტრი, ბატონო ირაკლი, რომელიც ამბობს, რომ ჩემი ასეთ ესე ძალიან ბევრს იღებს საკუთარ თავზე პრეზიდენტის არ იყოს და ამბობს, რომ მეც დელეგატი ვარ. ოღონდ ცხედაპიალეთში არ ვიცი რომელი მხარის, რომელი კუთხის რა ხდება, შემოვა და გავიგოთ რა, თუ არ იქნება წინააღმდეგი რა. მოგძანდი თუ შეიძლება. ობა! მოგესალმებათ საერთაშორისო დონის დიპლომატი, როგორ ბრძანდებით ბატონო დიპლომატი ირაკლი. ძალიან დიდი ომები გვაქვს წინ, მაგრამ დაწნარდით, ჩაისუნთქეთ და მოდუნდით. მოგესალმებათ პოლიტიკოსი ოპოზიციიდან სუფთა წარსულით და ბინძური ფანტაზიით ჯიმი ჯაბაზია მოსადგენ. რამ შეგაცუხა, გითხარი? აკა ბატონო ირაკლი, ბატონო, მე შეიძლება ოპოზიციიდან, მაგრამ მე მივედი დელეგატად, მე უთხარი, მე გამიშვიცო, მივედი ქართულოსნებაში არაჯაბოვიჭო. იქ კონსერვატორებში არაჯაბოვიჭო, ასე მითხეს. იქ მივედი მე ხალხის ძალაში არაჯაბოვიჭო და მასე ჯაბოვიჭ არ უჭირს ლეიბორისტებში რომ მივიდეს. ხო. შენზე ვარ, გაბულია შვილო გაბრაზებული. შენზე? მე რო შენ ზარს გიშვებ, გადმომირეკე, შეიძლება ფული ჩუქება მინდა, ვიცი? არანაირი ფული ჩუქება კი ზარტო მიშვები. მომისმინე ახლა. ჩვენი დელეგატებისგან რა სითხო ახლა ესმის ხარ? სიცხელი ახლა ბატონო, ახლა მიგიწდება თქვენ ხმა იქ თავრობაში და უთხარით რომ რაღაცა ფინანსურად მე ცოტა ჩემი ფინანსური მატერიალური მდგომარეობა ცოტა გაზარდოთ, ორე სიცხელი ამხელა დელეგატი კაცი სხვის სიგარეტზე რო ვარ დაფუძნებული. ეგარ არ მინდა ეს დელეგატობა თქვენი და თქვენ კონდეთ, მაგი მე გამიშვით ფინანსთა მინისტრად. ოღონდ გეხვეწებით ხელფასი ჩემი ცოლის სახეზე რომ დარიცხოთ, იმიტომ რომ ბანკში ყადაღამადებს. არა არა. ხო. არა. ანაირი ფინანსთა მინისტრი არ ყადაღადადე. მომისმინე ხა.
დელეგატობა რომ გინდა ეხა და რომ იძახი აქ ანუ პოლიტიკოსი როგორი ხარ უნიჭიერესი ხო ჩერჩილის ხედვა რუზველტის აზროვნება და რომან გოცირიძის ყრიმალები მაგრამ კი კი ბატონო განათლება განათლება 3 წლის ასაკში დევიწყე მე თქვენ რა ვიცი როდესაც ეკითხეთ 3 წლის ასაკში დევიწყე მე ტომ სოიერის კითხვა და გუშინ წინ უკვე მოვრჩი აბა კი ბატონო მე ვარ პირველი დეპუტატი, პირველი დელეგატი, პირველი მაჟორიტარი, ვინც გაბედა და ბატონ თემურ შაშიაშვილს მიწერა, გთხოვთ დამირეკეთ. აბა, ეგ ფუნქცია გამევიყენე. მომისმინე, ანუ გამოცდილებასაც მოგვიყევი, ახლა სადგურშიანებში ვიყავი დეპუტატი მე. აჰა. ინტერპოლი და ამომრჩეველი ერთად მეძებდა ორივე. სვათაშორის სადა ბატონი დიმიტრი მოვიდოდა ხუნდაძე, მე ვიყავი მცხეთის დელეგატი. არა, იქ გამგებელი იყო, მერ და ღვეზელში გამცვალა იმას. ხო, აქაც ვიყავი თელავში. დელეგატი მარა წამევედი თელავიდან. რატო? მე ვიცი ორი ტრანსპორტის გამოცვლა მიწევდა და არ ჩება მაგარად. ოპოზიციონერი თუ ხარ? ხო. რაღაცა თქვი ოპოზიციას ორი სიტყვა. სვათაშორის დამნიშნეთ მე დელეგატად. ყობა ხაბას მე არ ჯობი ვარ? ხო, ხაბაზე არ არის დელეგატი. არ არის, მაგრამ ხო ჯობი ვარ. ხო. ქვეყნის საზღურებს გარეთ თუ გიმუშავე? ამერიკაში ვიყავი, ხო იცი ამერიკას აით აქეთ სვირც როგაცდები, მაგეთა და ამერიკაში ვიყავი დელეგატი. დაიგ ერთ-ერთი მაცხოვრებელი წამოდგა ფეხზე და რაბედი მაქო რა დროს დაიხარა ჯაბოვიჩი თასმების შესაკრელად კიღამ ტრამს გავარტყი მაგის დედავაპირე ხო მართლა გულწრფელად როგორ ფიქრობ გაქვთ თუ არა შანსები აი დელეგატი რომ გახდე შანსები ხა იგითხო სხვა პარტიებმა თუ არა შანსების მეტი რა მაქვს ვიღე სანამ შანსი გვაქვს ახლა მომკიდეთ ხელი და წამიყვანეთ მე თუ არა თუ დევიწყე ეგ სილიოტკის ქარხანაში დაცვის უფროსად მუშაობა კარგად იყავი ჩვენ ეხა ჩვენ უფრო ახლოს რო გავიცოთ ბატონო დიმიტრი და ბატონო ირაკლი ერთმეთი მე თქვენ გეპატიჟებით სათევზაოდ წავიდეთ აგენ არ აგზე და ახლოს გავიცოთ ერთმეთს ბადეები თქვენ წამეიყეთ და დინამიტის პრობლემა მოგვარებულა აბა კარგად დაგვიდეთ კარგად დაგვიდეთ კარგად დაგვიდეთ ფენაცვალე ოპ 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 მოგლედ ავიცი ხა ჯიმი კარგი იუმორისტია დელეგატი ჯერჯერობით კარგი ვერ არის როგორც ვატყობთ მაგრამ თქვენ მინდა გისურვოთ წარმატებებს ჩემო ბატონო. ესე წავიდეთ ხა და გავაგზავნოთ არჩევნებს. მე გისურვებ წარმატებებს. ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია ნამდვილად გულწრფელად ვიტყვი ძალიან ბევრი რამ წდება ჩვენი ქვეყნისთვის ვიცით ყველა ბედი წდება პრაქტიკულად ჩვენი ქვეყნის იქნება თუ არა მშვიდობა და ყოველას გვინდა მშვიდობა და ესე წელში გამართული და ღირსებით და კეთილდღეობით სულა ევროპისკენ და ამიტომ წარმატებებს გისურვებ. მაყურებელს შევახსენებ რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონები ირაკლი ქადაგიშვილი და დიმიტრი ხუნდაძე აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.